რუსეთს საქართველოს შეერაღებული კონფლიქტიდან 5 წელი გავიდა. ზუსტად 5 წლის წინ 2008 წლის აგვისტოში რუსეთმა საქართველოს ღია დომი გამოუცხადა და მის ტერიტორიაზე შემოიჭრა. 8 აგვისტოს საქართველოს ხელისუფლებამ ქართულ-ოსური კონფლიქტის ზონაში კონსტიტუციური წესრიგის აღდგენის შესახებ გადაწყვეტილება მიიღო და საქართველოს შეერაღებული ძალები სეპარატისტული ცხინვალის ფორმირებებთან და რუსულ არმიასთან კონფლიქტში ჩაება. საქართველოს ტერიტორიაზე როკის გვირაბის გავლით 15,000-მდე რუსი სამხედრო შემოვიდა. ქართულმა შინაერთებმა ცხინვალი დაიკავეს, თუმცა რუსული იერიშების შედეგად უკან დაიხიეს. რუსულმა ავიაციამ საჰაერო იერიშები მიიტანა საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში განთავსებულ სამხედრო ბაზებზე და აეროდრომებზე. დაიბომბა ქალაქებში სტრატეგიული დანიშნულების ობიექტები, ასევე სოფლები, რასაც არაერთი მშვიდობიანი მოქალაქის სიცოცხლე შეეწირა. რუსეთის არმიამ ცხინვალისა და სოხუმის რეჟიმების კონტროლება ტერიტორიებთან ერთად ახალგორის რაიონი, ზემო აფხაზეთი, ზუგდიდი, გორის რაიონის რამდენიმე სოფელი, საჩხერის რაიონის სოფელი პერევი დაიკავა და საქართველოს ოკუპაცია მოახდინა. 2008 წლის აგვისტოს რუსეთ-საქართველოს ომის შედეგად დაიღუპა საქართველოს 228 მშვიდობიანი მოქალაქე, 170 სამხედრო პირი, 14 პოლიციელი, დაკარგულად მიჩნევა 8 ჯარისკაცი. სახლები დატოვა 150,000-მდე ადამიანმა და მათგან ნაწილი დღემდე დევნილობაში რჩება. Სამშობლოს დასაცავად გარდაცვლით ჯარისკაცთა შორის იყვნენ ტყიბულის მუნიციპალიტეტის მკვიდრნი ნიკოლოს ფორჩხიძე და ფრიდონ ბრეგაძე, რომლებიც 11 აგვისტოს მტერთან უთანასწორო ბრძოლაში გმირულად დაიღუპნენ. 5 წლის შემდეგ 8 აგვისტოს საქართველომ აგვისტოს ომში დაღუპული ჯარისკაცები კიდევ ერთხელ გაიხსენა. რუსეთ-საქართველოს შეერაღებული დაპირისპირებისთვის გარდაცვლით ჯარისკაცები ტყიბულშიც გაიხსენეს. ნიკოლოს ფორჩხიძისა და ფრიდონ ბრეგაძის საფლავებზე ძიროვანსა და ბუეთში 8 აგვისტოს ოჯახის წევრები, ახლობლები, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და იმ საჯარისო ნაწილების ქვეითი ბრიგადების სამხედროები შეიკრიბნენ, სადაც გარდაცვლები მსახურობდნენ. შეკრებილებმა აგვისტოს ომში გმირულად დაღუპული მეომრები გაიხსენეს და წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს მათ ხსოვნას. 5 წლის თავი არის დღეს გარდაცვლილიდან 2008 წლის ცხინვალის ომიდან. ყველა ეს გარდაცვლილი სამხედრო მოსამსახურეებთან პატივი მივაგეთ, მიბრძანდით ყველა საფლავზე და პატივი მივაგეთ ჩვენ ძვირფას თანამებრძოლებს და ათელში ამყოფოთ მათი სულები ძალიან ძვირფასი უაღრესად პატივისანი სამხედრო მოსამსახურეები ბრძანდებოდნენ. პატარერი ვართ, მაგრამ ძალიან გმირული და დიდი ისტორია გვაქვს და მისი ერთ-ერთი მაგალითი გამოვლინება ამ დიდი ისტორიისა ბრძანდება აგერ ბატონი ნუკრის სახით. სანამ ქვეყანას ასეთი ვაჟკაცები ეყოლება, მას გადაშენება არ უწევია. მე ვაჟკაცი, რომელიც ბუეთში განისვენებს, ჩვენ მის სასაფლაოზედაც მივალთ, მოვინახულოთ მას, პატივს მივაგებთ, როგორც ეკადრება მას და საერთოდ ქართულ ჯარს და ჯარისკაცებს. საქართველოს ისტორიის ყველა ყველა ეპოქა გამოირჩეოდა გმირებით და გმირობის მაგალითებით. ერთ-ერთი ალბათ 21 საუკუნეში ერთ-ერთი პირველი გმირობის მაგალითი იყო ის, რომ ჩვენმა ვაჟკაცებმა თავი შესწირეს სამშობლოს, თავი შესწირეს რუს ქვეყანას. მე თავშევიკავე ყველანაირი კომენტარისგან, როგორი ომი იყო, მაგრამ მთავარი იყო, რომ ამ ბიჭების უკან იდგა სამშობლო, იდგა მათი ქვეყანა, იდგა საქართველო. და ალბათ ბედნიერი ადამიანი, რომელიც თავის სიცოცხლეს მიიტანს სამშობლოს სამსახურში. ალბათ იმ დიდი ტკივილის შემდეგ უნდა იამაყოს მათმა მშობლებმა, დედებმა, რომ საქართველოს დაუკრებას აღუზარდეს ვაჟკაცები, აღუზარდეს გმირები. და ჩვენ ვალდებული ვართ ყოველთვის გვახსოვდეს, ყოველთვის მოვიდეთ და დავაფასოთ მათი საფლავები. მაგათ მშობლებს ნუგეში ვერ ეტყვი, არ შეიძლება გამორიცხულია, მე მგონი მე ზიანს მივაყენებთ კიდე, შეიძლება მიუსამცირდეთ მეტი არა. ეს არის მე მიმაჩნია საქართველოს ისტორიაში შავი ფურცელი და შეიძლება თამამად ითქვას ლაქად შავი ლაქა, რომელსაც ეს ქვეყანა ვერ მოიცილებს ვერასოდეს. კაპრალი ნიკოლოს ფორჩხიძე 17 შინდისის გმირთაგან ერთ-ერთია, ვინც 11 აგვისტოს მტრის ალყაში მოქცეული 24 წლის ასაკში გმირულად დაეცა სამშობლოს მიწაზე. იმ დროს, როდესაც ნიკოლოს ოჯახის სახლში ელოდებოდა, ის და მისი ბატალიონი სიხლის უკანასკნელ წვეთამდე ებრძოდა რუსულ არმიას. შინდისის ბრძოლა 2008 წლის აგვისტოს ომის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ეპიზოდია. 11 აგვისტოს სოფელ შინდისის სარკინიგზო სადგურთან საქართველოს შეერაღებული ძალები, მეორე ქვეითი ბრიგადის საინჟინრო ოცეული, უთანასწორო ბრძოლაში ჩაება რუსულ მოტომსროლე ასეულთან, რომელიც სადგურის სახლოს იყო ჩასაფრებული. ბრძოლა დაახლოებით 1 საათამდე გასტანა. ქართველი ჯარისკაცები სადგურის მდებარე შენობას აფარებდნენ თავს, რისი მიმართულებითაც რუსები ყველა სახის იარაღიდან ისროდნენ, მათ შორის ტანკებიდან და რეაქტიული ცეცხლთყორცნებიდანაც. ქართველმა ჯარისკაცებმა წინააღმდეგობა ბოლომდე გაწიეს და გმირულად დაიღუპნენ.
ათში საღამოს აქვს ჩემს სიძესთან დარეკილი. რომ ყველაფერი რომ თავდება და გამოვდივართ და ხვალსახში ვიქნებით და რა ვიცი. და დილით 11-ში დაც არის დარეკილი ჩემ ძმისშვილთან, რომ უკვე გამოვდივართ ცხინვალში ვბრუნდებითო. ა ცხინვალიდან გამოვდივართო. იქედან წამოსულები მერე შინდისში. გადაეღარენ რუსის ბატალიონს. არ ვიცი მოტყილებით იყო თუ მართლა შევიდნენ და რაფერ შეებრძოლნენ. აი ჩვენ არაფერი არ ვიცით სინამდვილე, მაგრამ არიან მოტყილებით იქ მცხოვრებლები რომ გვიყვებიან ყველაფერს. და ეს 17 ბიჭი შინდისის გმირებს ვისაც ეძახიან. 17 ბიჭი რომ შეებრძოლა რუსის ბატალიონს. და ამდენი მსხვერპლი გაიღენო. რუსის მეთაური, რომელიღაც მეთაურს უთქვამს, რომ აქ ბატალიონი გვებრძოლება ნამდვილად და დახმარებას უნდა გამოუძახო. და ამ დროს აღმოჩნდა, რომ ჰაერიდან დაიწყნენ დაბომბვა და დაბომბვის შედეგად დაიღუპნენ ბიჭები იქ. მადლობა პატრიარქს ისევ კიდე, რომ ეს მიცვალებულები გამოგვიყვანა იქედან. და ჩამოგვიყვანენ მიცვალებული 18-ში. 18 იყო დაწყილი, ღამით 2 საათზე მოიყვანენ. 19-ში დავასაფლავეთ. სიგელებიც კი აქვს მიღებული, მედლებიც აქვს მიღებული სამხედრო იმისთვის, მხედრული მამაცობისთვის, სამშობლოსათვის თავდადებული ბრძოლისათვის. მაგრამ რა ვიცი, გავქნა. მიჭირს ამის თქმა, მაგრამ ჩემთვის ეს არაფერს არ წარმოადგენს, არანაირი იმედი არ არის ჩემთვის. ადგილზე, სადაც 17 ქართველი ჯარისკაცი რუსულ ოკუპაციას შეეწირა, დღეს პატარა მემორიალია მოწყობილი. ყოველი წლის 11 აგვისტოს მათი ნათესავები, ადგილობრივი მცხოვრები და უბრალო მოქალაქეები მემორიალთან მიდიან და პატივს მიაგებენ დაღუპულთა ხსოვნას. მათ შორის როგორც ყოველთვის, ისე წელსაც იქ ნიკოლოზ ფორჩხიძის ოჯახი მივა. აგვისტოს ომში 5 წლის წინ გმირულად დაღუპულ მეორე მეომარ 19 წლის სერჟანტ ფრიდონ ბრეგაძეს დედა ბავშვობაში გარდაეცვალა. ობლებს ფრიდონს და მის ძმას ბებია და მამას ზრდიდა. ფრიდონი 2006-2007 წლებში 10 თვე ერაყში მსახურობდა. ერაყში გამორჩეული ვაჟკაცობისათვის ის სიგელებთან ერთად მედლითაც დააჯილდოვეს. ფრიდონი მესამე ბრიგადის შემადგენლობაში აგვისტოს ომის დროს ნიკოში იბრძოდა. 2008 წელს რუსულმა ავიაციამ სოფელ ნიკოზე მიიტანა იერში. ფრიდონ ბრიგადის ბატალიონი ქართულ პოზიციებს ამაგრებდა. 5 ქართველი მეომარი დაიღუპა დაბომბვების დროს. ბრიგადზე მათ შორის იყო. ის გმირულად დაეცა სამშობლოს სადარაჯოზე. დღეს მის ისტორიას მისი მამა და ძმა იხსენებენ, რომელიც ცხინვალში პირველი ბრიგადის შემადგენლობაში იბრძოდა. კოტე ბრიგადზე ფრიდონისგან განსხვავებით რუსულ აგრესიას ცოცხალი გადაურჩა, თუმცა ომს უკვალოდ არც მისთვის ჩაუვლია და ომის პირველივე დღეს რუსული ავიაციის შემოსვლისას ხელში დაიჭრა. ძმის დაღუპვის ამბავი კი თბილისში ჰოსპიტალში ყოფნის დროს მეგობარმა ტელეფონით შეატყობინა. ვარეცხვი იყო და დავიჭერე მე და წამომიყვანე სამომწყობოში ვიყავდა. ჩემი ძმა იქ დარჩა ცხინვალში და უცო ცაცალკე ვიყავდი და დაყოფილიყავდი. უცო სამბატალიონში ვიყავდი. და ის დაჭრილი ვიყავი მე სამომწყობოში, როცა შევიტყვე რომ ჩემი ძმა იქ იყო და დაჭრეს და დაიღუპა და გადმოიყვანეს მე სამომწყობოში, გორის სამომწყობოში. რაღაც იყო ობიექტი, რუსების ობიექტი და ის ობიექტი აიღეს ჩემი ძმის ბატალიონმა და იქ შემდეგ დარჩნენ 2 დღე, 3 დღე, 10, 11, 12, ვერ გამოვიდნენ იქ. და შემდეგ ავიაცია, რუსული ავიაცია შეიტყო, რომ იქ იმყოფებოდა ჩემი ძმის ბატალიონი და დაბომბეს და გვერდში ჰქონდა ჭრილება მიღებული ავიაციიდან დაბომბვის შედეგად. შემდეგ იქვე ცოცხალი იყო, იმწოთას არ გადაღუპულა. თავის ფეხით გამოვიდა გარე და თავის ფეხით ჩაიტარა მკურნალობა. მერე რაღაც რაც ბიჭები დაეხმარნენ და მოვიდა სასწრაფო დახმარება და ჩააჯინეს მანქანა. შემდეგ კიდე დამომდინარეობდა ომის ბრძოლის ველი იყო და ეს სასწრაფო მანქანა ამოყირავდა გზაში. ისევე გადმოიყვანეს იქიდან და კიდე დაასვენეს. იქ და ამაში ხა დრო დაიკარგა, ხო 1 საათი, 2 საათი გავიდა. და სისხლიდან იქცეოდა რა მომენტში. კი დამალაპარაკე, ფრიდონი რა ვასა. მოვდივარ, მამა ევიღეთ ქენ, ცხინვალი ევიღეთ და მოვდივარო პადვაში, ღვინო არ გამომილიო. მოვდივარ, ცხინვალი გარავაბრუნე უკვე. სამოვდივარ გორშიო. აუ პრინდი და გამეხარდა, მეთქი რაღამ გადარჩა, მეგონა გორში თუ გორში მოკდებოდა, არა, ასე ვიქრებდი. მაგარი ვიჭი იყო და აი კეთილიც იყო. რა ვიცი, მაგრამ აგენ ნაკოტრიად ობიექტივი ბორიტო იყო ახლა აფეგერგეც ყოველასე მე ახლა მეთქი ამ ბუჩის ასოს საქმის გავაფუჭე ყველაფერზე. თამამია მოდი მეტავი ლოტოს ნაი. უდეკა მას პარიჟში გამოდა ხანე უნდა და იმ ნაგი. ობლა გაზდილი მყავს ყო.
ობლანდა მეორე კლასი იყო მაგი და მესამის გადაიდა იგი და მეორე შეს გამოდიოდა და რომ მოუკდა უცე მოუკდა ორთავე მებრძოლს ნიკოლოზ ფოშხიძესა და ფრიდონ ბრეგაძეს მხედრული მამაცობისთვის მედალი საქართველოს პრეზიდენტისაგან გარდაცვალების შემდეგ მიენიჭათ